მოგესალმებით. ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ ყველაფერის გატარება არ შეიძლება. დღეს საჩივარი შევიტანე, გამოძიება მოვითხოვე, ყველაფერს ბოლომდე მივიყვანთ, იმიტომ აქ ჩვენ ადგილი ქონდა უпростоრეთ ორგანიზებულ ძალადობას, წინასწარ ორგანიზებულ და შემდგომ უკვე პოლიტიკოსების მიერ, ოცნების მიერ პირდაპირ გამართლებული ძალადობა პრეზიდენტის მიმართ. არა აქვს მნიშვნელობა ისინი რომელ პრეზიდენტს ცნობენ თუ არ ცნობენ. ეს არის სახელმწიფო და ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფოს არცემენ პატივს. მე კი არა, მე ამ შემთხვევაში კი არა ვარ პიროვნება. მე ვარ იმისი სიმბოლო, რასაც ებრძვის ქართული ოცნება. ქართულ სახელმწიფოს, ქართულ ტრადიციებს, ქართულ ზრდილობას, მაგრამ ეს უკვე ძალიან დიდი ხანია, რაც დავიწყდათ და საქართველოს სურათს მსოფლიოში. იმიტომ რომ იმ დროს, როცა მიმიღეს, როგორც მიმიღეს მიუნხენში თუ მანამდე ამერიკაში თუ პარიზში, ეს მათი რეაქცია არის მხოლოდ ის პატარა ბოღმა, პატარა კაცების პატარა ბოღმა. ვერსად ვერ წავა ეს ბოღმა. საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს თუ რა ხდება და რატომ ხდება, რომ ესენი ვერაფერს ვერ გადიან რეალურად და ამას ვუხსნიდი მე უცხოეთში, რასაც ღალატობას ეძახიან, რომ საქართველოს ამაზე ბევრად მეტია, საქართველოს ამაზე ბევრად დიდია და ესენი ვერ მართავენ საქართველოს. აღარც იციან, რას ნიშნავს ქვეყნის მართვა და მართველობა. ერთადერთი, რასაც აკეთებენ და რაც შეუძლიათ, ეს არის რაღაცა რეპრესიული ზომების ერთი მეორეს მერე მიღება და კვერცხის სროლა. რა უსუსური უნდა იყო, რომ ამაზე დახვიდე, როცა შენ ხარ ხელისუფლება, მაგრამ ხელისუფლება სიტყვარი არ მიყვარს ამათ შემთხვევაში, იმიტომ რომ აღარ არიან ხელისუფლება. ესენი არიან რეჟიმი და რა სისუსტეს ავლენს რეჟიმი, როცა ქალის მიმართ, ასაკოვანი ქალის მიმართ, რომელსაც არ ცნობენ პრეზიდენტად, კარგი ნუ მცნობთ, არა აქვს ამას მნიშვნელობა. ასე იქცევი, ეს თუ სისუსტის ნიშანი არ არის, მე არ ვიცი რისი ნიშანი არის. ამიტომ მე მინდა ეს ჩემი დღევანდელი მოწოდება არის საზოგადოებისთვის, რომელიც ღელავს და გასაგები არის რომ ღელავს, იმიტომ რაღაცა არის, რაც არავინ არ უნდა იკადროს, მაგრამ ესენი ყველაფერს კადრულობენ. ამიტომ ჯერ მინდა მე მადლობა მოვახსენო საზოგადოებას იმ გამოთქმულ სოლიდარობისთვის, ასევე ჩვენ უცხოელ პარტნიორებს, საიდანაც წამოვიდა ასევე ძალიან დიდი მხარდაჭერა. ეს ყველაფერი ავნებს ცხადია საქართველოს გარეთ იმეჯს და არაფერი რო არ ვთქვათ იმაზე, რომ რანაირად უნდა ჩვენ ტურიზმზე რამე ვთქვათ, როცა უსაფრთხოება აეროპორტში აღარ არის დაცული. არც გუშინ წინდილით, როცა ეს ეხებოდა გიორგი გახარიას, ყოფილ პრემიერს, ოცნების ყოფილ პრემიერს. არც მაშინ არ იყო პოლიცია არსად დასანახავენ. არც ამ დილით უკვე ვიცოდით, ხო იყო გავრცელებული სოციალურ ქსელში, რომ ეხლა ჩემი ჯერი იყო, ვიღაც ქალები ავრცელებდნენ ამას. ესე იგი ყველა მიცოდა, მე თუ ვიცოდი, ყველა მიცოდა და თუ პოლიცია არსებობს და უსაფრთხოება ამ ქვეყანაში, ალბათ ეს იმასაც ნიშნავს, რომ უნდა რაღაცა ზომები ყოფილიყო მიღებული, რათა უსაფრთხოება დაცული ყოფილიყო აეროპორტის ჰოლში და აეროპორტის გასასვლელში. იმიტომ რომ იქ მხოლოდ მე კი არ ვიყავი, იყვნენ უცხოელი ტურისტები, რომელიც გაკვირვებული უყურებდნენ რა სიმხეთზე არსებობს ამ ქვეყანაში და ეს არის სახელმწიფო. სახელმწიფო არის, როცა წესრიგი დაცული არის, როცა უსაფრთხოება დაცული არის ყველასთვის, თუნდაც იმ ადამიანებისთვის, რომლებიც რატომ თავისი რაღაცა პოლიტიკური ხედვისთვის თუნდაც არ მოგწონს. ეს არის სახელმწიფო.
და სახელმწიფოს გვიკარგავენ ღითი დღე, მაგრამ ჩვენ ვდგავართ, ხალხი დგას და მე მათთან ერთად, თუნდაც როცა არა ვარ ქვეყანაში, მათთან ერთად ვდგავარ. არავინ არ იფიქროს, რომ ამის გამო მე არ წავალ და არ ჩამოვალ, სადაც საჭირო იქნება იქ წავალ, იქიდან ჩამოვალ, იმიტომ რომ ჩემი მოვალეობა არის რომ მე ვიყო ამ ხალხის ხმა და ამ ხალხის გამხნევებელი, რომ გაგრძელდეს ეს პროტესტი, იმიტომ რომ როგორც თვითონ ამბობს მთელი საზოგადოება, რომელიც დგას რუსთაველზე და არა მხოლოდ რუსთაველზე, ეს იქნება ბოლომდე მათთვის, ბოლომდე ჩემთვის. და კიდევ მინდა დღეს არ დავამთავრო ეს, ხვალ მექნება ვრცელი ინტერვიუ, სადაც უფრო ვრცლად მოუყვები საზოგადოებას ზუსტად რა იყო მიუნხენში, რა იყო ჩემი გზავნილები, იმიტომ რომ ეს არის ასევე ჩემი ვალდებულება, რომ ყველაფერი იცოდეთ, თუ რას ვეუბნები ჩვენ პარტნიორებს და რას ვღებულობთ მათგან იმ მომენტში, რომელიც არის საკმაოდ რთული მომენტი საერთაშორისო დონეზე და ამას ყველაც კარგად ვხედავთ. ხვალ მექნება ფორმულაზე ეს ინტერვიუ და მანამდე მინდა განსაკუთრებულად მივმართო მზია მაღლობელს. მას უთხრა დიდი მადლობა იმისთვის, რაც მან გააკეთა, იმისთვის, რაც დღეს გააკეთა, როცა შეწყვიტა შიმშილობა. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ლიდერები, ჩვენ გვჭირდება მაგარი ქალები, ჩვენ გვჭირდება მაგარი პიროვნებები, ცოცხალი. არ გვჭირდება მსხვერპლი. ჩვენ გვჭირდება გამარჯვების სული და ეს მოქცა. მზია მაღლობელმა ეს შემართება გაიტანა საზღვრების მიღმა, ძალიან ბევრი ადამიანები მას გულშემატკივრობენ და ეს გაგრძელდება და კიდევ უფრო გაძლიერდება, როცა ის იქნება რეალურად ცოცხლად ჩვენი საზოგადოების ერთგვარი ლიდერი და ეს გვჭირდება ძალიან. ძალიან დიდი მადლობა მზია და გისურვებთ ძალიან სწრაფად გამოჯამრთელებას.